ქრისტიანული გაგებით რწმენა, ღმერთის არსებობის დაჯერებულობაში რწმენა კი არ არის. ქრისტიანული გაგებით რწმენა, იმის რწმენა კი არ არის, რომ ღმერთს როგორ ვუყვარვარ, მამაო, ესე იციან ხოლმე თქმა, ღმერთს როგორ ვუყვარვარ, ღმერთი ჩემზე როგორ ზრუნავს, ჩემ ცხოვრებაში როგორ ხედავ, რომ ღმერთი არის, ეს არ არის ქრისტიანული რწმენა, იმიტომ რომ ამგვარი რწმენა აქ ძალიან ბევრ ადამიანს, მათ შორის საერთოდ არაქრისტიანულ რელიგიებშიც. ქრისტიანული რწმენა, ეს არის უფლის დანახვის უნარი და მისთვის გულის გახსნა. მისი მინდობა სრულად. მისი მინდობა სრულად, კიდევ ვიმეორებ, მისი დანახვის უნარი, განკაცებული ღმერთის დანახვის უნარი. და ამის მაგალითები ჩვენ ბევრჯერ მოგვიყვანია წმინდა წერილი და როცა უფალი პირდაპირ ამბობს, აი წარმართი დედაკაცი და ამბობს, ამაზე დიდი რწმენა ისრაელში ვერ ნახე, რატო? იმიტომ რომ წარმართი დედაკაცს ჯეროდა ქრისტესი. ასისტავს ჯეროდა ქრისტესი. ეს არის რწმენა. ეს და ეს რწმენა უკავშირდება ქრისტიანულ საიდუმლოებას, ანუ მისტიკას, რომელიც გულში აღესრულება. ფეთქავი წყარო გითხარით, გულთან დგომა უფლისა გითხარით. შერო ლეღვის ქვეშით კი ნათანაელს ეუბნება, მე გიხილე და ნათანაელი ხვდება მის წინაშე ვინ დგას. ფილიპეს ეუბნება, ვინც მე მიხილა, მამა იხილა, მამა როგორ უნდა იხილო, რომელიც გარეშემო უწერელია, რანაირად უნდა იხილო მამა. ან ზე როგორ უნდა იხილო, უბრალოდ ადამიანურ ბუნებას ხედავ. მაგრამ რატომ მეუბნება, ვინც მე მიხილა, мама იხილა, ანუ ვინც მე მიხილა, ღმერთი იხილა. რას როგორ უნდა იხილო ღმერთი ხორციელი თვალით? ქრისტეს უყურებ და ღმერთი როგორ უნდა ვიხილო ქრისტეში? მე ხო ადამიანურ ბუნებას ვხედავ. ადამიანის ჩვეულებრივ სხვა ადამიანის სულსაც ვერ ხედავ და ვერც მის პიროვნებას ვერ ხედავ და იესო ქრისტეს უყურებ, როგორ უნდა დავინახო? ძე ღმერთი ღვთაებრივი ბუნებით. როგორ უნდა დავინახო ჰიპოსტასი პიროვნება ღვთისა? როგორ უნდა დავინახო? ესე იგი გულის ხედვაზეა კვლავ საუბარი. გულის ხედვაზე. ეს გულის ხედვა ურთულესია, იმიტომ რომ უფალი ამბობს, რომ სასუფეველი თქვენს გულში, თქვენში ეძებეთ, ანუ თქვენს გულში მინიშნება ასეთია, ეგ ერთი. სასუფეველში შემავალი კარი მე ვარ და ეს კარი ძალიან ვიწროა, მრავალი ეძებს და ცოტა პოულობს. შემდეგ უფალს მოყავს მაგალითი, რომ აკლემი უფრო ადულაც შეძრება ნემსის ხურელში, ვიდრე მე დიდარი სასუფეველში და მდიდრები ჩვენ ვართ, ადამიანები, რომლებიც დიდარნი ვართ ჩვენი შემეცნებით, ჩვენი ნიჭიერებებით, ჩვენი ემოციური ფაქტორებით, ჩვენი აი შემოქმედებითობის უნარით, ისაც ღმერთმა მოგცა, ჩვენ იმით გავმდიდრდით, გავფუყდით, გავპარტავდით. და სიმდაბლე სადღა არის ამ დროს და არა და ნემსის ხვრელში გაძრომის ერთადერთი საშუალება და უნდა გავძროთ იქ ნემსის ხვრელში არის რომ უარყოთ საკუთარი თავი, ხომ დიდრები ვართ და უფალი უცებ გვეუბნება, ნეტარი იყვნენ გლახაკნის სულით. ანუ დავგლახაკდე ნებაყოფლობით.